ვიდეოების გადაღებაში გვეხმარება USA to Georgia, ტექნიკურად, მორალურად და ფინანსურად და Ford dealer-ი. Ford dealer-ს აკეთებს, მანქანებს აკეთებს. და ძალიან მაგარი მოგოქეს USA to Georgia. საბრიძიდან დაიწყეს ტვიტების ჩამოტანა, ასე რომ შედი თუ დაინტერესებული ხარ და ჩამოგიტანეთ სწრაფად ხარისხი. ეს კოწახურია, ბატონო დავით. აი ეს არის კოწახური. ეს მე გაწითლდება, კოწახური ხო გიჭამია. კოწახურის კამფეტი არ გიჭამია? ხოდა იმისგან აკეთებ რა. გამარჯობა თეობებო არ მომწერებო კარგი ხარ. გამარჯობა. მოდი კონტრაჟური ვარ იყოს ისე დავდგეთ. გორის მეთქი კაცო. ბორჯობის მუნიციპალიტეტში ვართ. ჭობის ხევი ეგეთი სოფელი და იქიდან არის ამოსასვლელი. აი ესეთი გზა რა. თუ ცოტა ისეთი მანქანა ყავს, მანქანითაც ამოხვალთ, მერე ფეხით. ბატონო დავით. ეხლა მე შენ წაგიყვო, გაჩვენებ მეგალითურ შენობებს. იცი რა არის მეგალითური შენობა? არა. ქრისტიანობამდე ხო იყვნენ წინა ქართველები. თან ვიარო და თან ისაქმეთ. აი ნახე რა მაგარი ყო. დაჯიქი? ხავსი საერთოდ ეგეთი ის არის. თეთრი ხავსი. ო. ცემენტი არ იცოდნენ, კირი არ იცოდნენ, ქვებით აშენებდნენ. ეგ არის დაახლოებით 6000 წლის მაინც ახლა სადაც მივდივარ და საქართველოში არის ყველაზე მაგრა შემონახული. აი ხოა ტურისტული ადგილები უკვე მიტკეპნილი, მოტკეპნილი და რაღაცა. ეს არ არის ეგრე. მე და ბატონმა დავითმა გადავწყვეტეთ რომ საქართველოში რამდენად ბიუჯეტი გავწვება, არ ვიცი, ზოგი კენიაში დადის, ზოგი პარიზში, ჩვენ გადავწყვეტ რომ საქართველოში ვიაროთ. ზოგი საქართველოს პატარა გონია, მაგრამ არის საქართველოს იმხერა მთელი ცხოვრება ვერ მოვიდი ბატონო დავით. ასე რომ აი ახლა მივდივართ. მინდა რომ თქვენც გაჩვენოთ რა ეგ ადგილი არის ძალიან მაგარი რაღაცა და უბრალოდ იცოდეთ რა რომ ბორჯომს გამოსდებით, მე ჭობის რა ქვია მაგჭო სოფიას? ჭობის ხევი. ჭობის ხევი და აი მასა ქვია. პატარა ღელესავით მიდის. ჯომარდობა. ო აი ჯომარდობა სადაც არის. მან ხიძე გადმოხვალთ მეორე ნაპირზე. ამას ქვია გოგიჩან დღელე. თუ გოგიჩას დღელე ქვია, ამ გოგიჩას დღელეს ამოყვებით ამ გზაზე. ცოტა ყოჩაღი მანქანა თუა ხო, მაგრამ თუ არა და ესეთი გზაც. აი ნახე. აი ესეთი გზაც ხო? ფეხით არ არის ახლა რთული და ვაიმე, საშუალო სირთულის გზა არის. ქუსლებიანი ფეხსაცმელები წამოხვალთ. ხო და მე და ბატონი დავითი ავალთ და წესი ძალიან მაგარა მე უნდა გაჩვენოთ რა. შენ ხარ ნამყოფი? მე? ხო. შილო მე ღამეებს ვათენებდი, გაჭირობა რო იყო მაშ. თავრობაზე განაწყენებულ ხალხს მალავდით. კომუნისტების დროს. ესე იგი, მე არ ვარ ნამყოფი. არა უშა, შენ ციკნები, სადაც მე ვარ ნამყოფი, შენ ციკნები. მე რომ ერთ ადგილზე წავალ და აღარ მოვალ, მე შენ დარჩები და შენ შვილებს მიხედამ, გაიგე შენ. კაი, აბა წავიდე და ნახო. განახეთ. ანუ ეხლა იქ ქვემოდან ამოვიდით, ხო ნახეთ რანაირი გზა იყო. მე გასწორდა გზა. ნუ ეხლა თუ ამას ქვია რა. ნახე ლამაზი ხედი. ო. ბატონო დავით. საქართველოს საყაჩაღოთ სულ ყველგან მაგარია, ხო იცი? თათოშხეში რო სააბრაგოთ მაგარია. ფეხითაც ძალიან მაგრა ისე ამონებთ რა. უბრალოდ წყალი წამოიღეთ თან. რო იმ ღელეს დალევა არ მოგიწიო და ზემოთ კიდე წყალი აღარ არის უკვე აქეთ. ერთი ბოთლი წამოიღეთ, ეხლა შტოფით ნუატარებთ. არ შეგიძლია თუ საშუალება გაქვს. თუ საშუალება შტოფი წამოიღოთ? ხო. აი, წავიდეთ აბა და ვნახოთ რამე ხანში მივართ. გზა არის აი ესეთი. მალე ცოტა ჯანიანი მანქანა რო იყოს ბატონო დავით. აი რუბიკონი რამე რა. ო. და ამოვართ, ნახე რა მაგარი მთებია, ჰა? ვენაცოლე საქართველოს. ვინც ამას არ ანახავს, წანდღი მოკვდება. ნახე სულზე ჯვარია. სადა, ხო, ჯვარია. იცი ხო არა? არა, ვიღაცა მაიტანეს ალბათ და დაამაგრეს. ჩვენ გვიყვარს ქართველებს შორს დამაგრება ჯერებს, შორიდანვე დავიწეროს პიჯვარი და ზონს კიდე შიგ შესვაგიზარება ეკლესიაში. არა უშავს. მოკლედ მოვედით, ეს პირდაპირ ბილიკიდან არის. აი ეს არის
ქრისტიანობამდე დაახლოებით შეიძლება 8000 წლისაც არის. არის მშრალად დალაგებული, ჰა? ეს ხა ის დროინძელი. ხო, აი უყურე, წარმოიდგინე, ხალხი ცხოვრობდა ბატონო დავით, აი ეს ჩამოქცეულია ზემოდან. აგერ იქით ნახეთ. არა, აქაც შეიძლება ჩასვლა, განა არა. აქ არის ძველი საცხოვრებლები რა. აი ეს ამხელა ქვები შენ წარმოგიდგენი ეს უხელით არის დალაგებული, თითო იქნება ალბათ რა ვიცი. და როგორ ალაგებდნენ მაგ ხელებს? ჰა? მაგ ხელებს როგორ ალაგებდნენ? გაჭირვება, შვილო, გაჭირვება. სამაგეროთ აი ეს ქვაც მოტანილია, შენ წარმოგიდგენი ეს ამხელა ქვა არის? აი ესა? ხელით არის მოტანილი და მე ცივოთ არის დალაგებული. ანუ ბატონო დავით, ეს არის ძალიან ძველი რა, წარმოგიდგენი, შეიძლება 8000 წლისაც არის. აქა? რაღაცა არის. ან რაღაცა ან კიდე შეიძლება ქვა არის გამოوارდნილი. ვარიც. წამო აქ არის აქ მარტო ესეთი რაღაცები არ არის. ზემოთაც არის ასე. ძალიან მიხარია რომ ვანდალები არ აყოფილან, არცად ნაჯგავნი ჯერჯერობით არ შეხვდა. წამო თვითონ აბა ვიღაცის ბინაში შევიდეთ. არავინ არ გამოგვივარდეს. ჰა? არავინ არ გამოგვივარდეს. თუ აქ ხალხი ცხოვრობდა. და. აი ეს არის შესასვლელი კარიბჭე. აქედან შედიოდნენ. დიდოიცა შუქი თუ აქ მოხვალთ წამოიღეთ რამე ფანარი რომ ამას უყურე როგორი ქვა. რა. ტოფია. აი. აი ესეთი რაღაცა. მოდი. აი ნახე როგორ არის დალაგებული. შეგნით. საცეცხლური იყო? არ იყო საცეცხლური, საცეცხლური ყოფილიყო. შეიძლება საცეცხლური იყო, გაბოლილი არ არის, წყალია ნადელი. შეიძლება საცეცხლურიც იყო. უბრალოდ მე რამდენი ხანია ცეცხლი არ დანთებულა. აქ ალბათ ცეცხლს დანთებდნენ აი ამ ადგილას. და აი ესეც უკვე გაკეთებულია ხელით, მთლიანი ქვა არის. და მოდი აბა შეგინ შევიხედო. მე შემიძლია შევიდე და გადავიღო. არა, დიდი არაფერი, ეს პატარა სათავსოსავით არის ან ოთახივით რა. ეს შეხედე ვანუ თუ შეძლებ. მომეთებინა მე შევხედე. მაიცა ზემოთ ახედე. ო ესეთი რაღაცა. კაი, ბატონო დავით, აღარქინდა. ეს მოგეთ ეს იყო პირველი რა. აქ აუცილებლად მოდით. იმიტომ პროტოქართველები იცი ვინ არიან? არა. წინარე ქართველები. ჩვენი ჯიშის ხალხია. აი ეგ წარმოიდგინე, ცხოვრო ბატონო დავით, გამოხვედი. აქ გვერდზე მეორე მეზობელი არის შენი. ხო და წინ კიდე ესეთი დიდებული მთა ჩანს. მოდი ახლა ავიდეთ, ეს თვითონ ეს კომპლექსი. ესეთი შენობებია, ეს რა ქვია, ეს მეგალითები. და მე არის შუა საუკუნეების ნასახლარიც, აქ კიდე ხალხს უცხოვრია. ალბათ ისინი ამას იყენებდნენ, იმიტომ რამდენი ხანი შემორჩა. ხო რა ვე. ეხლა ესე ავალ ზემოთ მთაზე. ხო და წრიულად არის გაკეთებული და სხვა დარბაზებსაც გაჩვენებთ. მოკლედ მეგობრებო, უყურეთ. აი ეს ეზოა, სადაც ვიყავით დაბლა რა. ეგ არის, აი სადაც ეხლა ოთახში ვიყავით, ორი ცალი ოთახი, ეს უკვე მეორე სართულია რა. მეორე სართულზე როგორც ეტყობა, აქაური ოლიგარქი ცხოვრობდა რა. იმიტომ რომ კაი დიდი დარბაზია. აი ესა ვნახეთ. რავი 1 2 3 4 5 6 3 ხო 6 ნახრეტია ესე გაკეთებული. კიდე აქაც აქვს რაღაცა. არ ვიცი, ხო და ეს შემოსასვლელია. იქითაც არის. იმასაც ვნახავ. ხო, აი ნახეთ. ეს რომ ხელა სახლია. შიგით როგორი წყობაა რა, ქვების. ეს მდიდარი იქნებოდა. ეს კიდე ერთხელ ვთქვი, ეს არის ქრისტიანობამდელი შენობები რა. იქით მიატრიალე კარები როგორ იყო შემოსასვლელი. ესე თავის დროზე დახურული იყო, აი აქედან შემოდიოდნენ. იქითაც მეორე ოთახი ერთი მერე გადავიდეთ, მაგას გაჩვენებთ. და წყობა არის აი ესეთი რა, ჩალაგებულია. ამას უყურე რამ ხელა. წარმოგიდგენე რომ აი ეს ქვა 8000 წლის წინ ვიღაცამ დადო და მე ესენი ზემოდან დაალაგა. ვაუ. მოდი თქვენი ხელით შეეხეთ, ოღონდ ერთ რამეს აქ გთხოვთ რა, არაფერი აქ არ მიაჭღავთ. ეს სათავსოებია, დაბლად სათავსოა, აქაც სათავსოა. იქაც. ეს ეხლა ბატონო დავით, მიწით არის ამოვსებული და ქვებით რა.
შეიძლება ესო გაიტანოს არა ვიღაცა რომ პატრონი გამოუჩნდა ღორი ხო? ხო, ახაც სათავსოა, რაღაცებს ალაგებდნენ. შეიძლება ხორცი ნახავნიში გავლით სირასაკეთებენ. მაგრამ აი ესეთი დარბაზია, წამოეხლა იქით ხარეს გადავიდეთ, იქაც რო იყოს ერთი. ეხლა ჩვენ დავდივართ ბატონო დავით 6000 წლის წინ სახლებში და ქუჩებში. აი ეგ არის კიდე რაღაცა, მოდი. ვიღაცებს რო უჩხრიკავთ სახლებს გაიგო. უჩხრიკავთ სახლებს ვიღაც. არა, ესეც აი ჩანგრეულია. და აქ უფრო დიდი ქვები ალაგია რა. ადრე აქ ტყე ხო არ იქნებოდა. აი ეს ფრთხილად. ო. აი ეგაც სათავსოა და ესე კედელი გადიოდა რა, როგორც ეთქვა. წაიქეცი? ფრთხილად იყავი რამე არ მოიწიო. და ზემოთ მე მგონია რომ ნახე ეს რამხელა ქვებიდებს. და მე ტყემ გადაუარა, ადრე ეგრე არ იქნებოდა. მიდი ახლოდან გადაიღე. ეგაც სათავსოა. ო, ეგ სათავსოა. აი ქართველებს ესეთი რაღაცა გვაქვს. ამით უნდა ვიამოყოთ, გაიგე ბატონო დავით. კი. აი გამოსა შესასვლელი საიდან ესე გადი? ხო. არა ხვიდე ხო? აი ამ შენობაში შემოსასვლელი აქედან. ო. ძალიან მაგარი. აი ეს აი რამხელა ქვა მოტანილი. ანუ ქუჩებია რო დააკვირდით, ქუჩები როგორ გასასვლელები რა ვქეთ ტყე ამოსული. ამოდი ზემოთ ეს. ამის გადავარდი. მოკლედ, ეხლა ზემოთ ავართ. და იმ დარბაზებსაც გაჩვენებთ. ანუ ეს რახან ტერასულია. ის ყველაფერი იყო დაბლა, მაგრამ მე გზა შემოდის და თვითონ თაში. თა როგორ? ცოტა ემჩნევა რომ მიიღო. გორაკზე, ხო და? მანდ უნდა იყოს მთავარი ისა რა ქვია დარბაზები რომელიც ყველაზე კარგად არის შემონახული რა მთელი გზა არის აი დიდი ლოდებით მოფენილი ბატონო დავით მოდი აი აქ არის ეგეთი რაღაცა ვიღაცას ბადეებითაც შემოუღობიათ ბილიკი ეთყობა რა. აი ესე ავიდით აი. აჰა, როგორც ეთყობა აქაურობას ვიღაცა ან პატრონობს, ან იცავს. აი მეორე ბილიკზე ამოვიდით. ყლეთ აქ აი ეს რაც არის ლოდებით დაწაყრია. სუხელით არის მოტანილი და დაწყობილი. აი დიდი ლოდები რაც აყრია სუხელით არის მოტანილი. ხო აი ხო ხედავ ნახე? აი ესე ბუნებაში ხო არ არსებობს. ხედავ როგორ არის გათლილი. ესეც არის, აი ხავსი რომ მოაცალო. აი როგორ არის დამუშავებული ხო? ზუსტი კუთხეა გაკეთებული რა. ასე რომ ნაჩალი ჩარია ხელით არის გაკეთებული. ვართ ამოდით უკვე ალბათ მესამე სართულზე რა. აქ ვიღაცა სალოცავი მოუწყია ქრისტიანული. ბატონო დავით, ჩვენ ახლა მივადექით. წამოდი. აქაც ეს მეგალითებია. მოდი აბა ჯერ აქ ვნახოთ. აი აი ამ ხვაზე ნახე ნახრიტია გაკეთებული შეიძლება აი მანდ ხო რა არის და შეიძლება ვეშაპი იყოს გაიგე ბატონო დავით ძველ სალოცავებს დიდ ქვას დებდნენ და ერქვა ვეშაპი წარმართები რო იყვნენ მაშინ ხო და აი ვეშაპი იყო ეგეთი დიდი ქვა იმაზე ლოცულობდნენ ო, იქ უკან ძალიან მაგარი რაღაცა. მოდი ახლა შევიდეთ. კიდე არის აქ. შილო ჯარში რაღა უნდა ვიგზნო. ეკალი შემაშინებს ახლა მე. მოდი. აჰა. აი აქ თილად არ ჩავარდე. აი აქ არის გვირაბივით რაღაცა გადის რა ქვემოთ. ჩაახედე. აკოპები. აბა იმაში თუ შეძლებ რომ ჩაყო. კამერა
სწრაფად რომ ამოძრავებ ოღონდ რა. აუ, აქ უნდა შევიდე. მოიცა, იქ კარები როა, იქ გამოდის იდეა. აი კარებია. აუ, ეს ნახე რა. მაჩუ პიქჩუს დედავატირე. აი კიდე იქ მაჩუ. სადაბა? ჯერ აქ შევიდეთ, ეს ყველაზე დიდი დარბაზია. მოდი. ოპა. ეცირას გავს. ეცირები თუ აშენები. იგლუ ქვია მაგას. მაიცა შუქია ვონთოთ. ესე. ოუ, მაგარ იქ ხეა. მოდი. არის ძალიან მაგარი ხარ ზემოთაჭონე რა. აი იქ იყო ბოლის გასასვლელი. ქვები არის მაგრა ესე კარგად მიწყობილი და გაუძლო ამდენ ხანს რა. აი აქ. აი აქ არის კიდე ოთახია, როგორც ეთყობა იქ ჩამოშლილი არის. კაი ღრმარი, მოდი შეახედე. შეგნით ზემოთაც არის რაღაც. ბატონ დავით, მე არ მინდა რომ შენ გითხრა რომ შეძრე. არ გინდა. მოდი აბა აქეთ ვნახოთ რა ხდება. ქვას რა აი ნახე კარგო. აქ რაღაცა პატარა სათავსოა. შეიძლება საძინებელიც იყო რა, სასტუმრო იყო და ეს კიდე თან რა არის, ეს მიწით არის ამოვსებული კიდე დაბლა რა. მაგრამ ეს მოდით და ეს აუცილებლად ნახეთ რა. მე ესეთი მეგალითები, აი ესეთ კარგ მდგომარეობაში საერთოდ არ მინახია რა. ამაში მრავალი თაობა ხო, აი ეგეთ ამოჭრილია. მრავალი თაობა ცხოვრობდა ახ როგორც ეთყობა და ძალიან მოსახერხებელია ზემოდან შუქის ჩამოდის ბოლიც ავა კედლების უგაჭვეტული და აი მხელა დიდი ჭიშკარი აქვს შემოსასვლელი. მტერიც აქ ესე ადვილად ვერ შემოაღწევს. და ყველაზე მაგარი გითხრათ, ეს თვითონ აი შუაში რაც არის. იქიდან მოანახე, იქიდან შემოაღწევ. ო, ეს დიდი ქვაა გადებული. თვითონ ეხლა ეს რასაც სადაც ვდგევარ ეს კედელი სწორი არ არის რა. იქითაა დახრა. აქათაც როგორც ეთყობა გუმბათი იყო, ეს თვითონ დიდი ოთახი იყო. და მერი არის ეს უფრო პატარა ოთახი, ეს ჩამოქცეულია რა. და ამ დიდი გუმბათიდან ერთი აქეთ გადიოდა ოთახში. მოდი. ოპა, აქ ნახე ქვევრია. აი ჩვენი წინაპრები მაგათ ვენაცვალე, ქვევრია. ვინო აღარ ადგაში, მაგრამ ქვევრი არის. აქ როგორც ეთყობა მარანივითა ქონდათ რაღაცა რა. და აქაც ესეთი მეგალითურის არის. ერთია რომ ამას მიხედვა უნდა გაწმენდა უნდა ალბათ არქეოლოგებიც უნდა მოვიდნენ. ეს ნახე რა მხელა ქვა დადებული. და როგორ კარგად არის დაწყობილი. ასე რომ აი პერუში და იმაში წასვლას აი ეხა გვაქვს საქართველოში ბორჯომთან ძალიან ახლო. უნდა აუცილებლად მოდით ნახეთ. ის პატარა ოთახი? ესა? ეს უკვე მგონია რომ ქრისტიანული უნდა იყოს რაღაცა სალოცავის ის არის. ნოი. აქაც ქვევრია. არა, ქვევრი არის, ამოშენებულია და როგორც ეთყობა ეს ზემოდან ეფარა რა. ეს მგონი იქიდან რო ვირაბი იყო აქ. სამწუხაროდ აქ ჩამოქცეულია, ეს ადგილი ჩამოქცეულია. ხო და აბა იქით გადავიდეთ. აქეთ აი ყველაზე მაგრა არის ეგ შენახული რა დანარჩენი. აქეთ არის უეგ შენობები გათხრილი არ არის სამწუხაროდ. აგე იქაც. ო იქაც ეგეთი რაღაცაა და ო თუ კიდევ ნახე აქ. კიდე ქვევრის. ნუ ძირითადად მოდი რა. ამოთხრილია ეს ციხე. ამოთხრილი არ არის, ის არის რა ქვია, ჩაიხედი აბა შეგით. მე ისევ დარბაზში ჩავალ რა. აი წარმოუდგენლად ძალიან მაგარი რაღაცა. რა არის? ხო და ნუ შეიძლება აქ ის იყო რა ქვია ძველი. ანუ გასათხრელი აქაურობა რა და შეიძლება აღსადგენიც ინდიელებმა თუ ინდიელების ის რო იყო ამერიკაში ამაზე უარესი რაღაცები აღდგეს. ეს ქვები რო თავის ადგილს დაალაგდეს. იქნება ძალიან მაგარი რა. ეს ადგილი ელოდება გათხრას. მოდი აქ მოდი. მოდი. მინდა რომ ეს ნახოთ რა.
მართალია ქრისტიანული არ არის, მაგრამ უნდა ვიამაყოთ, რომ წარმოიდგინე აი ეს ქვა, აი ეს ქვა. გათლილია რა, ეს არ არის რაღაცა რიყის ქვები მოტანილი და ისე დალაგებული. ყველა ქვა და ის არის, დათლილია. და მე აი ეხაც ნახე, ამაში ხედე ორი ცალი ამოჭრილი აქვს, აი აქ და აქ. აქ როგორც ეთყობა რაღაცა ძელი იყო გადებული. და მე ზედ რაღაც იქნებოდა მიმაგრებული, ანუ ესეც ამოჭრილია რა. ყველა ქვა არის გათლილი, ყველა მიმაში რა ქვია. შესავარდნი იყო და ესე იყო ქვა. ო. უკან შეიძლება არ იყოს გათლილი, მაგრამ წინა ფასადი სულ გათლილია. და კიდე ერთხელ ვთქვი, აი ეს მოდის, აი ესე. ანუ აი აქ სადაც ვიყავით, იყო დიდი დარბაზი. მე არის ჩამოქცეული და ესეც გასათხელია, იმიტომ რომ ქვემოთ რაღაცა გვირაბები გადის, აი იქიდან იწყება. სამარხებიც იქნება შეიძლება, იმიტომ რომ ადრე ადამიანები თავიანთ წინაპრებს მარხავდნენ ხოლმე იმებში, თავის სახლის ქვეშ რა. ასე რომ, ბატონო დავით, ამითი გამოგემშვიდობებით, აქ ამოდით. ცოტა ესეთი, მე ჩვენ ჩექმები გვაქვს, მაღალყელიანი რაღაცა, მაგრამ ბოტასებითაც იმას იზავთ რა. ხო. ამოდით ამ ძალიან სასწაულ ადგილზე და ისიამოვნეთ ჩვენ ისტორია შეეხეთ. ამითი გამოგემშვიდობით ორი მოგშივდა. მოგშივდა საჭმელი. კარგად ზანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე.